მოკლედ, ეხლა ვაკეთებთ თვალებს. აი ამით. ესეთი გამოვიდა თვალები და ესეთი. ესეთი ლამაზი გოგო გამოვიდა. მეცა რატოსაც ეს გამოტანა მეზარება. ამიტომ ბლას წაუსვენთ უცეცხლად. Okay. Oh my goodness. Oh my God. Okay, მოიცა. ეხლა უკეთესია რა. ეხლა კიდე ეს მოუშოროთ. აბა ეს ხوار დატოვებ ხა ამას. იმედ თვითონ ვინი გვიპონჯო, მაგრამ ხო კოლა მაქვს. ეხლა არის 8 საათი. 9-ზე ვიძინებო, всё. ასეთ ლამაზი გოგო გამოვიდა. ასე ძველი სალფეტი გიგანტური. ამ გიგანტურისთვის. გიგანტურ სახესთვის და დამპლური მაკიაჟისთვის, რომელიც ჩემს იზღდა. შემდეგ ვიდეოში გავაკეთებ ცოტა მსგავს ესეც. გავაკეთოთ თუ მოგინდებათ, მაგრამ მე გავაკეთებ მაინც საცილო მაკიაჟს. მოუვაროთ რა ეს ერთი დღე. მოკლედ ხვალ ზუსტად გადავიღებ შალაგებს, იმიტომ რომ 21 წუთში მინდა და ხვალ უნდა მოვემზადო უკვე რა. და ამიტომ ხვალ გადავიღებ, რა უნდა წავიღო, როცა უნდა კოსმეტიკის შესაძლებლობა უნდა წავიღო, იმიტომ რომ წინ მელის 5 საათიანი გზაა და ძალიან ბევრი ადგილი გავდივართ. ერთი არის 5 საათიანი, მეორე არის 2 საათიანი და მესამე არის 1 საათიანი. ესე და იქ მე მაკიაჟს გარეშე ვერ გავძლებ, რა თქმა უნდა. მე ჩემი კლასელი ცალკე ვჯდებით ბოლოში და ამიტომ საუკეთესო მეგობრები არ ვართ, მაგრამ საუკეთესო კლასელები ვართ, ამიტომ ერთად ვჯდებით და წავიღე რამე სასცნოებს, კომფორტებს, რა, მოკლედ ჩავლაგებ. სასცნოები არ ვიცი ზუსტად გზაში არ მგონია წავიღო, იმიტომ რომ რა იცის გზაში რა მოხდება, იქ როგორ გახდება. ამიტომ კაით. არ დავიღებ სასცნოებს. ავუშვათ კიდე ჩემ კრემს, რომელზეც მაკიაჟის მაგ დამატენიანებელს. და მაგამდე ვისმო. შეიძლება მივიყიდო პრაიმერი მილკისგან და ახალ წელს კიდე ან ეხა შეიძლება მალე უნდა ვიყიდო. ყველა მზის ბრენდი ესენსი და ჯუსი ბომბი კიდე ეგეთი ბრენდიც. და მან უნდა ვიყიდო ძალიან ბევრი მაკიაჟი ეს კოსმეტიკა. ფარცავს.